გამოწმო ახლა შენ კოტე მაგალითად საიდან როგორ უნდა გადაამოწმო მითხარ ვერ გადაამოწმო იმიტომ რომ ხელი არსად არავის არ მიუწვდება ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალი არის ბოლო სამსახურიდან მოატანიე ცნობა დახასიათება და რომ მოგიტანს ისიც გადაამოწმე ეს არის თუ არა ნამდვილი და თქვენ ნახავთ ჩათვალე ნებისმიერ კომპანიაში 20% მაინც 30% მაინც ცნობას ვერ მოიტანს რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენ ბევრჯერ გადავამოწმებ და ბევრჯერ გავაკეთებ. ერთ მაგალითს მოგიყვებით. ერთი გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს. და რომ მითხრა გამომაგდესო მეწყინა. და ყველაფერი გაუკეთე მას. ყველაფერი გაუკეთე რომ მას დაჩაგრულა თავი არ ეგზო. მაგრამ რაც მეტი პატივი ვეცი ხოიცი ნათქვამი როა. წყილსო ფეხზე დაისვამო და თავზე რო აცოცხლებაო ეს მოვიდა და ჩვენც დაჩქარებული წესით გავუშვით. წარმოიდგინე ერთი ახალგაზრდა გოგონა ერთი სამსახურიდან გამოაგდეს და მე ადამიანი რომელმაც ყველაფერი გაუკეთე იძულებული ვიქნები რომ ვიქენი რომ სამსახურიდან გამეშვა. ესე არ უნდა გააკეთოთ. მე მინდა ვთხოვ ახალგაზრდებს. კომპანიაში როცა მოდიხარ, კომპანიაში არის წესდება, წინასწარ წაიკითხეთ წესდება, ნახეთ, გინდათ ეს სამსახური, უნდა იმუშაოთ. რატომ არიან ახალგაზრდები ჩვენთან რომ მუშაობენ? ჩვენთან მოდიან ახალგაზრდები საერთოდ ნამუშევარიც არ არიან, მაგრამ მე ყველაფერს ვასწავლი, ხო? ვასწავლი, რომ ის გახდეს თუ უნდა მას რომ ის გახდეს ბიზნესმენი, მე მაგას გავხდი. 6 თვეში ყველაფერს ვასწავლი, რაც უნდა რეალურად იცოდეს ბიზნესში, მაგრამ ესე რომ შენ ყველაფერს გაუკეთებ და მე მიდის და შენს ინფორმაციას სხვას აძლევს, ესე არ შეიძლება. მას ჩვენ არასდროს კარგ საბუთს არ მივცემთ. თუ ადამიან წასვლა უნდა არ წერია იქ რომ ერთი თვით ადრე განცხადება უნდა დაწეროს და ესე შემდეგ და მივცემთ რაც ეკუთვნის იმ საბუთს ხო ესეა აქედან გამომდინარე მე ვთხოვ ყველა დამფუძნებელს რომ აი ამ წუთიდან დამიჯერეთ აი თქვენს კომპანიებში სადაც არის პრობლემები ზუსტად იმიტომ არის პრობლემები რომ არ თხოვლობთ დახასიათებას ჩვენ ახლა გავუშვით 3 ადამიანი, ერთი გოგო, 2 ბიჭი და ორივე წავიდა ჩვენ კონკურენტ სამსახურში და